Otxa, chigamis, tormetidan sakhalaktashoriso transporti mushaobas tqvets. Mikroavtobusebi, avtobusebi da rkinigza bolo reisebs asugleben. Akrzalo avtsaldeba qela mimartulebis sakhalaktashoriso transportze. Amis gamo dedakhalakis sadgurebshi dges im mokhalaketa rigebi iqo, visats khalakidan gasuas turs. Mati natsili ambobs rom svadasva gadaudebeli mizezebit mimosva khshirad utsebt. Khvalidan alternatuli gzebis monakhva moutsebt. Taksit an pirati avtomobilit. Ce morci, tvirici de zasura minte s-o ferici. Nu de s-a pirebdi zasura. Cual va pirebdi? Ches vermo agvare s-a cmebi. Cual de nu pe agari cneba? Nu au cne, ce morci da. Agari cneba? Tavaria jamtelo va ico, dar ogor ci cneba i se ico. Puta e și mi-e diva, rechim te-am uitat. Vizite da, cuceaba ți se vor da vare buni, da. S-a vara auto ce mi-e cunis. Magda mi-e vli albat s-a putari mang. Am tvirici și faci ce am să spun. Zasura minte s-o ferici vico. Ei, ha, mă bine, mă poți trăi. Ca să arpe, vadă. Aris marșut, gabi? Și rad gita tocmai mă treaba. Fali de nagari, cineva s-a calat așa să transporte. Da, dar gata, gata. Au ce de însăși. Საგანგებო ვითარების გამო უმუშევრად რჩებიან საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მცხოვრები. კი, მოთხოვნა არის. არის ისეთი მგზავრები, რომელსაც ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნიდან გამომდინარე? კი, იქნება. ეხა ეს სუ გაყიდული არის რაც დღას? კი. და დღეს გავა ყველა? ყველა გავა 6 საათზე. ყველა იქნება 6 საათზე. 12 საათზე ყველა იქნება თავთავი საათზე. ყვალი და რა ფულიც დავაქვს, ის ფული ამომეწურება და სიო. ვიქნები ჩემთვის ყავა წნარად ფშიერი. Nu am informația, dar aș izleba o zdravă. Care omul mi-ar tu lebi? Cu tare simt că lebi. Acum să așa și nu am obiectat. Horat, mamă, da, ba, cu la unde aș desa și. Cu la unde aș desa și. Cu la unde aș desa și. Mă tot nu are, mă zaurebi, are, mă zicem de grad scamă. Საქალაქთაშორისო ტრანსპორტის გარდა ამ მომენტისთვის აკრძალულია საჰაერო და საზღვაო მიმოსვლაც. გარდა გამონაკლისის შემთხვევებისა, სატვირთო, სამთავრობო, სამხედრო, ამბულატორიული ან სპეციალური ნებართვით მგზავრთა გადაყვანის მიზნით. თქვენ იცით, რომ ქვეყანა უკვე გადავიდა შიდა გავრცელების ეტაპზე და ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ შევაჩეროთ შიდა გადაცემის სიჩქარე, სისწრაფე და ამიტომაც ვსხვდავთ ყველა სახის საქალაქთაშორისო ტრანსპორტს, მათ შორის მატარებლით სამოქალაქო გადაზიდვებს, სამგზავრო გადაზიდვებს რკინიგზაზე და ეს შეზღუდვა ამოქმედდება დღის ბოლოს 24 საათზე. ცნობილი ხდება, რომ 21 აპრილამდე გადაიდოს სასწავლო სახელმძღვანელო პროცესი სკოლებში, ბაღებსა და უნივერსიტეტებში. იკრძალება სემინარების და ტრენინგების ჩატარებაც. Იკრძალება კულტურული და სპორტული ღონისძიებები, როგორც შენობებში, ისე შენობებს გარეთ, მათ შორის სპორტული შეჯიბრებები და წვრთნებიც. Იკრძალება აქცია დემონსტრაციები, 10 კაცზე მეტი ადამიანის ერთ დახურულ ან ღია სივრცეში ყოფნა, ხალხმრავალი ქორწილები, ქელეხები და სხვა სარიტუალო ღონისძიებები, გარდა გამონაკლისის შემთხვევებისა. Ამ გამონაკლისში არ არის ნახსენები რელიგიური რიტუალები, თუმცა ამის მიუხედავად მთავრობა საჯარო განცხადებებში კონკრეტიკისგან თავს იკავებს. როდესაც ვიღაცა საუბრობს, 10 ადამიანი ბევრია თუ ცოტა, არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს, თუ ადამიანი ზრუნავს თავისი თანამოქალაქის ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე და როდესაც ვიღაცებს ასევე უნდათ პოლიტიკური ინტერესიდან გამოიყენონ თავრობას, სახელმწიფოს ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის დაპირისპირება, ესეც პოლიტიკური სპეკულირების თემაა. 21 აპრილამდე იკრძალება ნებისმიერი პროდუქტის მიწოდება რეალიზაცია, გარდა საკვები, საყოფაცხოვრებო, ჰიგიენის, სამედიცინო დანიშნულების, სათესლე და სარგავი პროდუქციისა, ასევე ბუნებრივი აირის და საწვავისა, შეჩერდა კაფე-ბარების, რესტორნების, კლუბების, სილამაზის სალონების მუშაობა. Შეზღუდვას დღეს ექვემდებარება საცალო ვაჭრობა არასასურსათო საქონლით და ასევე სარესტორნე მომსახურება, რომელიც არ შეიძლება განხორციელდეს თვითონ რესტორნების და კაფეების საკუთარ ფარჩში. ყველაფერი, რაც შეეხება იგივე თუნდაც არასასურსათო საქონლით ვაჭრობას, მაგრამ არა საკუთარ მაღაზიებში, არამედ დისტანციურად, ელექტრონულად, ადგილზე მიტანით, უსაფრთხოების და ეპიდემიოლოგების მიერ განსაზღვრული წესების დაცვით კვლავინდებურად გრძელდება. ყველა ეს შეზღუდვა მოქმედებს მთელი ქვეყნის მასშტაბით. განსაკუთრებული კონტროლი ხდება საკარანტინე მარნეულის და ბოლნისის რაიონებში. დღის ბოლოს მთავრობა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. გაირკვა, რომ ბოლნისში მდებარე ნედლეულის მომპოვებელი კომპანია RMG Gold-ის გაჩერდა. თუმცა მთავრობასთან შეხვედრის შემდეგ ხელმძღვანელობას იმედი აქვს, რომ დროებით.
შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც ჩვენთან ერთად უზრუნველყოფს ჩვენი კომპანიის ოპერირების გაგრძელებას კონკრეტული პირობების გათვალისწინებით. როგორი არის ეს პირობები, რაც იქნება გათვალისწინებული? ეს მთელი რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ უკვე ვიცავთ, უპირველეს ყოვლისა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება, დეტალებზე უნდა ჩამოყალიბდეთ. Თავრობის დადგენილებაში თავმოყრილი ყველა ეს აკრძალვა ძალაში 21 აპრილამდეა.